ოჯახი, ოჯახია წინააღმდეგი. ო რა. შენი თუ იმისი. აა, აუ ძმარად გაგიგდებს ფეხს. ბიჭო, რა ხელარო, შემეში, აი, რომ ნახე შემეშინდა. ხო. სვანი, ძნახლა. ო რა გიხარ, რა. აუ თუ გაგიმართლა, ცოტა მოიყვანე, ხო იცი როგორ დაგიჭერს ხოლმე. აი, დაგიიღლია და სიძე შეძეულდა, ეს თავზე მუცს გაგიხახუნებს ხოლმე. ბოლოქს გამშრალი ბოლოქი. ხო, მაგას. ეს მას მერე მაგრა რო გაგხეთქავს ცემეთ. ხო. ვა, კაცო, კიდე შენა ხა. რა იყო? დაკიდე რა ყვიდი. გაგიხახლე ეს ფაქტი არის მერე. ვინი ხო თუ გამოიჩნდა? აა, ვინი ქრება? დაგეც. არა. დაიგა შენი ნაცვალები და ნაშენები ოფლით. ამდენი ხნის. ესა მოვაწამოგიჩაკებ და დაავთავებ ამიტი რა. არა, არა, დომ ესა ბებია ჩემო, მე თან ისაც ცხოვრობ.